პატარები რო იყო, ერთ მაშინაც ყავდა უკვე საქონელი. ჩემი ძმა დადიოდა ხოლმე. გიგლა უფროსი. მე ჩვენ დროც მოვიდა რომ გავიზარდეთ, ჩვენც დავდივართ ხოლმე. მე ვარ გაგა, ქვია. მე გია მქვია და 13 წლის ვარ. მე 11 წლის. მთლად მოსაწყენც არა ეხლა საქმით გაყავს დრო და როც საქმეს ვაკეთებს დროც სწრაფად გადის და საღამო მოდის მალე. და აღარ გწყინდება ხოლმე ეგრე. ზამთარში ვრჩებით ხოლმე მე ჩემიდები და გაგა. კიდე დედა მამა და პაპა ჩემიც არის ხოლმე. გიუშა! გაგა! ცხელები არ არის თქვენი? სულ არის 19 სული. ახალ გაშვებული ხოები დადიან ხოლმე და შეიძლება სხვაგან წავიდნენ სადმე გაუყვნენ დიას და იმათ უფრო ბევრი ყარაულობა აღშირდება და დილიდან ხოლმე საღამომდე ეგრე წელს ოფით საღამოს 5 საათამდე 6 საათამდე და ჩვენ საქოლეჯი სად არის ბიჭო? და ჩვენ საქოლეჯი სად არის? ერთხელ ძროხა მივლალავდით და ესეთი შევიწროებული ბილიკია და დაბლა არის ხევი და იქ საქონელი იმაშრებოდა გვერდებზე აწყებოდა და დაცულდა და მიედით და ვიჭერთ რა თუ არ დაცულდეს მაგრამ დაცულდა და ჩავიდა ხევში ჩოლებ არაფერი არ მოსული მაგრამ მაინც ის გნებდა მე ამოვიყანეთ იქიდან ხევი და ერთ ცხენს ქვია ქორია, ერთ მერცხალა და ერთ ქვია ელვა. და ის ქვია მონორო. და ერთ ცხენს ის სახელი არ აქვს. ფაშატს ეძახის რა. სოფელში მარტო ჩვენ ვართ ეს ოჯახი. მარტოკები ვრჩებით. ფეხით სკოლაში რომ მივდივართ ხოლმე, ის მამა დედა ჩემი მამა ჩემი კომოყვება ხოლმე უფრო დედა ჩემი ცხენით და იქ მოგვაცილებს ზოებს რომ გავცდებით, მე ჩვენ თვითონ მივდივართ და ის ზოზე გადასვლა რო არ გაგვიჭირდეს, ეს საფეხურებს ყველავთ ხოლმე ხანდახან ფეხით რო არ დაგუცურდეს ფეხი და ალაფატ პითავკრით. აქ
ჩვენც კი ვაკეთებთ რაღაცას, მაგრამ დედა ჩემი ძალიან ბევრს აკეთებს. როგორია გადალო საქონელი, მოხვიდე, მეხვები დახვეტო. ბრავი, ცხენებიც გალალო, ცხვრებს წყალი დაალევინო, სახში მიხედო საქმეებს. ვერ სახს სალაგებს, გვის ტურჭეს რეცხავს და მე ისე საქონთან. ბრავი, სტუმრებიც რომიდიან ხოლმე, მარტო უნდა გააკეთოს საჭმელი, უნდა გაშალოს სუფრა და ეგეთები. პანსიონში ვრჩებით ხოლმე. ერთი კვირით ვრჩებით და პარასკევს მიდით. ხანდახან როცა დიდი თოვლი დადებს ხოლმე და წასასვლელი არ არის ისეთი თოვლია, აქ ვრჩებით ხოლმე. ხელოვნებას არაფერი არ უნდა კი არა, ყველაფერი უნდა. ყველაფერი უნდა, მართალი ხარ. კეთან ხსნა უნდა გქონდეს, რომ რაღაცა დახატო. უნდა დახატო, უნდა იცოდეს სხვადასხვა და წინა პლანი იყოს. ზომებს რა დახატო? სალუცებს არ მოვდივართ. ბოლო ის ლექსი ვისწავლეთ გუშინ წინ და გუშინ უსალოდ. ხა? როგორ იწება? ჩემო თანათელო, ჩემო სანატრელო, ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო. ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი, ყოფილა უპირზრები და საშტერებელი. ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა ცურტაველი, რასაც მოყოლია შოთა რუსთაველი. ჩემ ყოფილა ჩემო მიმინო და ჩემო თანათელო, ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო. და როგორ ფიქრობთ თქვენ, ყველაზე მეტი რომელი მეფემ გააკეთა საქართველოსთვის? თამარ მეფემ. მე მეას მასა. მეტყვი. მართალი ხარ, მაგრამ თამარ მეფე როგორ გააკეთა? თამარ მეფე. დავით თამაში. ჰო. მართლები ხარ. რომ თავში ყოველ დღე ვერ ვიმიდით ეს პანსიონი რო არ იყოს. პანსიონში ვარ ცულად. ნოდარი, გაგა, გიგი, გიორგი, მედაგია, თათია და ელა და თეონა ისტიკლავი. და ლუკა კიდევ მიდილაშვილი. საღამოს როცა თავისუფალი დრო გვაქვს, ან რამეს უყურებთ კომპიუტერში. ეგეთი.
Ոչ, դագիկ։ Ադա կիդե ինոխտելո։ Ադա մոխտե։ Չեմ թվալ դաթելո, չեմ սանատրելո։ Օդես մե դիդի օփլա սակարտելո, օփլա դաուտ մե փիա մաշինաբելի, օփլա օպիզրեմի գասաշտերեբելի, օփլա մոդերիկի, օփլա ծուրտավելի, բասաց մոխոլիա շոթարուստավելի։ Ռադրոս լեքսիաո մոուկուդա պատրոնի խմլիտ շեմովարդնիլա երեկլե բատոնի ամաս մոխոլիա վախ դրոնի, վախ դրոնի, չեմո թալնաթելո, չեմո թանաթելո, ոտես մետիդի օպիլա սակարտելո։ Եխլ ապ չեն գոգս բողշիգոմ, դասաց մոխոլիա վախ դրոնի, վախ դրոնի։ Դա շավի շրիպտի թգիցերիա, դա չասմուլիա բրջալևշ։ Եխլ ապ գետպի թիմասացրոմ չեն ավդա մեպեպի ռոմլեպից դատքվոմ դա սախերցիկոս մարդավդնեն, ավատ մարդավդնեն, դուք արգատ մարդավդնեն, չեն վերդանքի, տրոգոց մարդես, իսե մարդես մատի իսմագրան։ Ուպրո մետի դրո լեկսևիս տերաս դավութմես իսկիարա զուգի Ռուստավելսացկի ադարև դա սակութար թավստը մածձ է չոտա մետից էգոնատ, լո ուպրո ուկետեսի պոհետևի իղունեն։
მიატო მაინც მოვლა უნდა სოფეს. ეგრე არ უნდა დატო სხოვიმე მივა. იყიდისთან რომ ეგეთი. ანუ აზრობებს გააკეთებს და ანგებს სალოცავებს და ეგეთები და უნდა დაიცვა. მე ვქნებოდი მაგალითად. მეც.